გოგით ჯერ ის თქვა რამდენია საგარეო ვალი დღესდღეობით საგარეო ვალი თიარში და პროდუქტთან მიმართებაში შეადგენს 46%. რაც ჩემი აზრით არის ძალიან მაღალი მაჩვენებელი, მით უმეტეს იმის გათვალისწინებით, რომ სამი წლის წინ ეს მაჩვენებელი იყო 25%. ანუ სამ წელიწადში ფაქტობრივად გავაურმაგეთ საგარეო ვალი. ხელისუფლებას მოუწევს ამ ვალის რეფინანსირება, ანუ სხვა დონორი ორგანიზაციებიდან ან ქვეყნებიდან დამატებითი ვალდებულებების აღება, რათა 2013 წელს გაისტუმროს საკმაოდ მოცულობითი საგარეო ვალი.